პასი წინ, მამუჩაშვილი მკერდით მიიღო ბურთი, ხუდუშაური. კარგად შემოიწია ცენტრისკენ, პასიც გააკეთა ბიორნ იონსენზე, იონსენი საჯარიმოშია, პასი გააკეთა! ო რა გოლი! რა გოლი ალეკო ბასილაძე, შესანიშნავი დარტყმა! ბრავო ბიორნ იონსენს, მაგრამ დასრულებაც ასეთი უნდა, აპლოდისმენტები. შესანიშნავი დარტყმა ალეკო ბასილაძის, ბრწყინვალე გოლი. 1-0 ქუთაისელები იგებენ. აი ესეთი ფანტაზია, ასეთი კრეატივია საჭირო იმისთვის, რომ ჩვენ ჩემპიონატების მატჩები უფრო იყოს სანახაობრივი და კიდევ უფრო მეტი მაყურებელი ალეკო ბასილაძეს. ბიორნ იონსენმა შესანიშნავად ითამაშა აჯობა ჯგერნაიას და ნახეთ როგორ დაამთავრა, ბრავო. ბრწყინვალე შესრულება. შეიძლებოდა მარტივადაც, მაგრამ ალეკო ბასილაძემ აი ესე ლამაზად გააკეთა ყველაფერი, რაც ძალიან კარგი იყო ნამდვილად. უნდა გუგუნებდეს ახლა ქუთაისის სტადიონი, რამაზ შენგელიას სახელობის სტადიონი უნდა იყოს სავსე და ბასილაძის გვარს კიდევ უფრო ხმამაღლა სკანდირებდნენ და იმედია ეს ბიჭი დააბრუნებს ქომაქს ტორპედოს სტადიონზე.